გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ს. და უკვე დავინახე იქ სოფელი. მაგრამ სანამ სოფელთან მივალთ, მოდი ხე დავამტვრიოთ რა. კაი, მოვიდეთ, დავამტვრიოთ ეს ბუჩქები თუ რაცა, ფოთლები და დავამტვრიოთ ხე. მოკლედ ეს არის სურვივალი. ჩვენი მიზანია, რა თქმა უნდა, რომ დავამარცხოთ დრაკონი და იმედია გამოგვივა. კაი, უკვე ავიღე ხუთი ხე ჩემი აზრით უნდა მიყოს წესით. დავკრაფტოთ კრაფტინგ მაგიდა და ჯოხები. დავდოთ და ეგრევე წერაქვი ავიღოთ და აქ ესეთი რაღაც გამოქვაბულისავით არის და ვახ. მოდი ჩავიდეთ და ავიღოთ ეხლა ქვა. კაი, კიდევ რაღა მოგვცა მიღწევა ქვა, ქვის აღების. კაი, ავიღოთ სადღაც 20 ცალი გვეყოფა ალბათ რა. მთლიანი ვიდეოს მიზანი რა თქმა უნდა დრაკონის კი არა მთლიანი ამ სურვივალის მიზანი რა თქმა უნდა დრაკონის დამარცხება, მაგრამ ამ ვიდეოში მე მინდა რომ გავაკეთო რკინის ფერმა, რადგან რკინის ფერმა ძალიან მნიშვნელოვანი არის სურვივალის დასაწყისში, რადგან რკინითი ბევრი რაღაც შეგიძლია გააკეთო, მაგალითად აბჯარი და აი ეგეთი რაღაცეები რა. და ძალიან გამოსადეგია, ამასობაში უკვე 18 ისა მოვაგროვე. ქვა და მოდი ახლა მაღლა ავიდეთ და გავაკეთებ ქვის ინსტრუმენტებს. სად არის კრაფტინგ მაგიდა? იქა. მოვიდეთ. დავკრაფტოთ ჯერ კიდე ცოტა ჯოხი და წერაქვი დავკრაფტოთ და ნაჯახი ესა და ღუმელი თუ ფეჩი რაცაა მოკლედ რა. დავკრაფტოთ. ეხლა წავიდეთ იქ ნახშირები დავინახე ბევრი და რატომაც არ ავიღოთ, ჩავი არა. გული გამისკდა მეთქი მოკვდები მეთქი. კაი. ავიდეთ ეხლა მაღლა. და მივიდეთ ნახშირთან და ავიღოთ რამდენიც არის მთლიანად. ეგ აქ ყველაფერი ავიღეთ და აქაც არის ცოტა. მოდი აქაც ავიღებ. და მერე უკვე წავალ სოფელს გავლუთავ. კაი, წავიდეთ ეხლა. გავლუთოთ სოფელი, ძალიან მაინტერესებს რები იქნება. კაი, უკვე სოფელთან ვარ, მოდი შევიდეთ და უკვე მშივდება კიდეც და ძალიან ცუდი არის ეს. კაი, პირველი სახლი არის ეს და ოპა, სკივრი და ოპა, კაკრას მღვიმშია მეთქი და პური ვიპოვე. კაი, გამოვიდეთ ამ სახლიდან და წავიდეთ ეხლა სხვა სახლები გავლუთოთ. აი მაგალითად ეს დიდი ჩანს და ხომ არ არის აქ სკივრი და არის ბრუკა, კიდევ ერთი მეშოკე, ხე და ესა ფურცლები რა. მოდი ეს ავიღოთ. მე დამჭირდება მომავალში. და ამ რაღაცებს აქ შევინახავ მოკლედ, აი ასე. გავიდეთ აქედან და არ მგონია ახლა აქ დიდი რამე, ბევრი რაღაც იყოს. ამიტომაც წავალ და სხვა სოფელს ვიყიდი, რადგან აქ სახლის აშენებას აზრი არ აქვს, ძალიან ცუდი ბიომი არის. აქ გადასარჩენად, რადგან ხეც ძალიან ცოტა არის. წყალიც სულ გაყინულია და რაღაცა და მოკლედ წავალ ეხა ვივლი სანამ არ ვი-ვაი, კურდღელი. მოკლედ ვივლი სანამ არ ვიპოვი სოფელს აი ესეთ ბიომის ფლენს რო ქვია. კაი, წავედი. აი მეგობრებო, უკვე ძალიან დიდი ხანია დავდივარ. აი იმ ბიომს ვერა და ვერ გამოცდი, მაინცა განახებთ, აგე? იმ ბიომს, აი დავდივარ სულ იქით, ხო წამოვედი, წამოვედი და აი იმ ბიომს ვერ გამოვცდი რა, სულ ყველგან ეგ ბიომი არის და უკვე იმედს ვკარგავ, რომ სოფელს ვიპოვი, ამიტომაც უკვე დავიწყებ ცხრების მოკლას, ლოგინი რო გავაკეთო. ისა, მოვკლა ისა. ოპა, всё, ეგ სამი ის მაქვს და ლოგინს დავკრაფტავ ეხა. ოღონდ აქ არ მინდა რაღაცა. ვაუ, ნახეთ, დამტვრეული პორტალი. მოიცა მივიდეთ და მერე იქით გავაგრძელებ გზას, მოკლედ. და ვა, იქ ნახეთ ის ვარდისფერი ბიომიც არის. მართალია ეგ ვარდისფერი ბიომი კარგად არ ვიცი, მაგრამ შევისწავლით მომავალში. ეხლა კი მოდი ეს ადგილი გავლუთოთ. კაი,. ოქროს საზამთრო, ო, ეს ძალიან კარგი რაღაცა არის. კომპასით რომ ამას დავაჭერთ, სადაც ეგ იქნება, კომპასი იქ გვიჩვენებს და ძალიან კაი რაღაცაა რა მოკლედ. და ოქროს ინსტრუმენტები, კაი, მოდი ეს გავიკეთოთ. და ეს კაი არაფერი მოჯადავებები არ აქ. მოდი დავიყენებ ასე. კაი, აქ რა არის გასაგებია, ამას ვერ დავამტვრევ. ოქროს ბლოკს ვერ ვამტვრევ მეგობრებო. კაი, არა უშავს ამას დავამტვრევ, მიღწევას ავიღებ და მოვიშორებ აქედან. კაი და ეხლა წავედით ბოლო-ბოლო იქით მაინტერესებს. ამ გორის იქით რა არ იქნებ, იქ მაინც იყოს სოფელი. კაი, წავიდეთ და გადავიდეთ იქით. მეგობრებო, ეხლა ხას შემოვუარე იქიდან რა და ჯერ მოიცა ტურს შევჭამ და ნახეთ. სოფელი ვიპოვე, აბა რა. როგორც იქნა, რამდენი ხანით დავდიოდი, რო იცოდეთ პროსტა. აი, მოდი გავლუთოთ სახლები, აი პირველ სახლს უკვე ვხედავ, რომელშიც კივრი იქნება და არის და მარტო საჭმელი იყო. და მე მგონი უკვე ღამდება, რადგან დაბნელდა სავით რაღაცნაირად. და აღარ მომიწევს ლოგინის დაკრაფტვა, რადგან აი იქ შევალ და ავიღებ. ძალიან მარტივია. კაი. წავედით კიდე გავაგრძელოთ გალუთვა და უკვე აი იქ თივას ვხედავ, წავიდეთ და ავიღოთ. მარტო ექვსი ცალი იყო, ეს ყველაფერი თივაში გადავიყვანოთ, თივის ბლოკები გადავყვანოთ თივაში და წავიდეთ ეხლა და გავაგრძელოთ გალუთვა, მაგრამ მალე რა უკვე ღამდება და თითქმის უკვე მთლიანად დაღამდა და მოგვიწევს დაძინება. და შემდეგ დღეს გავაკეთებ რკინის ფერმას უეჭველი. კაი, აქ ხედავ რომ ესეთი სახლია, მაგრამ არ არის აქ სკევრი. კაი, მანდ შევალ, მანდ სკევრი იქნება და ბარემ დავიძინებ კიდეც. ისევ პურები, ვაშლი და მეშოკი. ეს ავაყენოთ და კაი, უკვე გათენდა მეგობრებო. გავიდეთ ეხლა და მოიცა. ამასაც გადავკრაფტი სულ ამაში და ეხლა სულ პურებს დავკრაფტავ. ესე დავდოთ და ესეც გადავკრაფტოთ პურებში. ვსიო, 47 პური გვაქვს. წავიდეთ ეხლა იქით მხარეს. ვაპირებ რომ იქით მხარეს გავაკეთო სახლი, რადგან მთლად ეგრევე სოფელში ძალიან ბანალური და დებილობა იქნებოდა და აქეთ მექნება ესე ჩემთვის სახლი, ხიდსაც გავაკეთებ, აქ გადავალ ხოლმე და რაღაცა დაරුღაცა ეს ადგილს, ამ ადგილსაც სულ გავათავისუფლებ, მაგრამ მანამდე მოდი აქ ამას შევავსებ და რკინის ფერმას გავაკეთებ ზუსტად მანდ. მოიცა, ავიღო მიწა და დავდოთ. კაი, ეგა, ეხლა დავდებ ამ რაღაცეებს, რეცპიც მაქვს. ესე საწოლის ლოგინი აქ დავდგათ და რა მჭირდება? სკივრი მჭირდება კიდე და არ მყოფნის ხე. კაი, მაშინ წავიდეთ, იქ ხედავ და მოვჭრათ. ეხლა კი ტურს შევჭამ, რადგან მომშივდა უკვე. კაი მეგობრებო, უკვე მოვედი აქ და ნახეთ, ეს რა სწრაფად არ ამტვრევს efficiency 5-ით. ძალიან სწრაფად ამტვრევს, მაგრამ ნახეთ უკვე რა მაგრა გაფუჭდა. ცოტა ხევსაც ავიღებ და ალბათ გაფუჭდება მთლიანად. კაი, 15 ხე უკვე ავიღე და მე მგონი მეყოფა, მოიცა ამებსაც ავიღებ ეხა, რასაც კარგად ვწვდები და წავალ. თითქმის გამიფუჭდა სამწუხაროდ ნაჯახი, მაგრამ რას ვიზამთ, ოქროს ნაჯახია. მალე ფუჭდება ოქროსი. კაი, დავბრუნდეთ ჩვენ ბაზაში რა. კაი, უკვე მოვედი და მთლიანი ხე გადავკრაფტოთ ფიცრებში და დავკრაფტოთ ორი სკივრი და დავდგათ, აი პირდაპირ აქვე დავდგა. ვახ, არ შეერთდა. კაი, არა უშავს, მაშინ დაბლა დავდებ. ავიღოთ და აი აქ დავდოთ და რაც არ მჭირდება ყველაფერს აქ ჩავაწყობ. ჰოპ, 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 ჰოპ. კაი, მაქვს ინვენტარში ესეთი რაღაცეები. ავიღებ ეხლა საჭმელს. ნახშირს და შევწვალ ბარემ აქ. კაი, ეხა წავალ ყველანაირ რესურსს ავაგროვებ რკინის ფერმისთვის და დაგიბრუნდებით. 2 hours later. კაი მეგობრებო, ყველაფერი ვიშოვე უკვე. რესურსები, სოფლელებიც მოვიყვანე, სამი სოფლელი გვჭირდება ფერმისთვის, სადღაც ნახევარი საათი ვწვალობდი. ეს ყველა რესურსი ვიშოვე, ამების საშუნელად დამჭირდა ორი გოლემი მოვკალე, ხო. და ერთმა ხუთი დამიგდო, ერთმა ოთხი, ანუ სულ ცხრა. და სოფლებიც მოვიყვანე იქიდან ძლივ-ძლივობით. აქ ესეთი მიწის რაღაც ის მქონდა გაკეთებული, მაგრამ უკვე დავშალე. მახინჯურად რო არ ყოფილიყო და ეხა დავიწყებ რკინის ფერმის გაკეთებას, მაგრამ მაგისთვის ჯერ უნდა გავათავისუფლო ესე ადგილი მეცა. ეგა, მოდი ეხა ეს პირს რაც დევს შიგნით სულ ავიღებ. ამას აქ ჩავდებ. და ეხა განახებთ როგორ უნდა გააკეთოთ რა. მოიცა ამებსაც ავიღებ. როგორ უნდა გააკეთოთ ფერმა და მეც თან გავაკეთებ. ჯერ უნდა გავთხაროთ ესე სამი ბლოკი და მერე უნდა ჩავთხაროთ შვიდი ბლოკით დაბლა, ერთი უკვე გავთხარე და ჩავთხაროთ კიდევ ექვსით. კაი მეგობრებო, გამოვიდა ესეთი რაღაცა, აქ ნახშირიც არის და ავი ხო? კაი, მოკლედ მაგისთვის არ ვარ ჩამოსული, ამიტომაც ეხლა ოთახი უნდა გავაკეთო სამი სამზე რა. და აქ მერე საწოლებს დავტოვო, მოკლედ განახებთ რა ყველაფერს. კაი მეგობრებო, უკვე მოვრჩი. აი ასე გამოიყურება. ემებს მოვიშორებ, მოდი. აი მეგობრებო, უკვე ღამდება, მაგრამ არა უშავს საწოლები ჩამოტანილი მაქვს. შეგვიძლია დავდგათ და მერე დავიძინოთ. კაი, დავდგათ აქეთაც და აქეთაც. კაი, უკვე გათენდა, გავიღვიძე. და ამ ნახშირების აღება ძალიან კაი, მოდი ავიღებ რა ბარემ. რატომაც არა. კაი მეგობრებო, უკვე ყველა ეს ავიღე ნახშირი, მოდი აქ ესე გავაკეთებ. აქაც ასე იყოს ეს ადგილი დაგვჭირდება უკვე ბარემ გათხრილი მაქვს და ეხა აქ ვაკეთებთ აი ესე დებთ ამ ნახევარ ბლოკებს, მერე ვიღებთ ამ პატარა კარს თუ რა დავარქვა არ ვიცი და მერე ვთხრით აი ასე ორი სამზე ოთახი არის მე მგონი როგორც არის რა. კიდევ ნახშირი, რამდენი ნახშირი აქვს და აქ უნდა დავდგათ ჩვენ თორჩი და იქეც უნდა დაგვედგა წესით, აი აქ დავდგათ და ასე უნდა იყოს და ახლა ნავი უნდა ავიღოთ და აი ესე რაღაცა მოიცა. ეს ადგილიც აი ესე უნდა გავუკეთოთ და აქ ნავი უნდა დავდგათ აი ასე. კაი, გავთხაროთ ესე და მაღლა ავიდეთ. კაი, უკვე ამოვედით ესე და აქ ყველა ადგილას ვდებთ თორჩს, რომ რამე არ გაჩნდეს ან რამე ეგეთი რა. კაი, ამოვიდეთ აქ, დავდოთ აქ ბლოკი და აქ დავდოთ ესეთი პატარა კარებები. კაი, ნახე ეს, ვახ, შემთხვევით აქ ჩამოვხტი. იქ სოფელს რო იქ ძროხა დავუჯდა რა არის იქ. კაი, არა უშავს, ავირჩიოთ ეს თავიდან, დავდოთ და მაღლა ავიდეთ. კაი, მოვიდეთ აქ და ეხლა აქ უნდა გავაგრძელოთ რკინის ფერმის გაკეთება. კაი, აი ამათ შუაში ეხა უნდა დავიწყოთ გაკეთება. აქ ვთხრით ესე და ვთხრით იქით ხუთ ბლოკს, 1, 2, 3, 4 და 5. და მერე ესე 8 ბლოკს. კაი, გავთხარე, სულ ესე გამოვიდა, ესე იგი აქ 9, იქ 5. მოდი მთლიანად ეხა გავთხრი ეხა ასე და მერე მთლიანად ჩავთხაროთ. კაი მეგობრებო და ეგაა, მოკლედ უნდა გამოვიდეს ესეთი ადგილი, აქ ხო 5 ბლოკია. კი და აქ 9 ბლოკი უნდა იყოს. კაი, ეხა ამათ შუაში ვპოულობთ ზუსტად შუა ადგილს, 1 2 3 4 და მეხუთე ბლოკი უნდა იყოს შუა. აქაც ვთხრით ასე, ვიღებთ ბლოკებს და მერე ვიღებთ ამას და სკიურს ვდებთ ასე და ამ რაღაცას ტუბასავით რაღაცას ვდებთ ასე. მერე უნდა ავიღოთ კიბე და დავდოთ აი ასე და აქ ვდებთ. მიწას. მერე უნდა ავიღოთ ესენი და ასე დავალაგოთ მოიცა. აქაც უნდა იყოს და აქ მერე ასე რომ ლავას რო დავდებ მანდ არ გადმოვიდეს. ეხლა მოდი აქ წყალი და აიმე მნიშვნელოვანი რაღაც დამოვიტყვე სანამ წყალს დავასხოთ აქ. ეს უნდა იმას ვქნათ რა, გამოვთხაროთ და ნიჩაბიც ესე გამოფერდა თან, რომ გოლემი არ გაჩნდეს მანდ, როცა აქ ჩამოვა რომ მოკვდეს. ხო, გოლემი უნდა ჩამოვიდეს და ამ ლავაში უნდა მოკვდეს გოლემი. კაი, ეხლა ავიდეთ მაღლა, ავიღოთ მიწა, დავდოთ და როგორც მახსოვს, აი აქ დაბლა არის მიწა და წყალი და ხო, ავიღოთ. მოიცა. ორ იმას გავავსებ ვედროს, ბარემ. ეხლა მაღლა ავიდეთ და დავასხათ მეორე მხარესაც. ანუ იქით დავასხათ წყალი. აი ასე. ვსიო, თითქმის უკვე მოვრჩი. კაი. ეს აქ ჩავდოთ, ეს აქ მოიცადე. ამას ავიღებ ორ ცავს. ნიჩაბი მინდა მაინც ხომ? რა თქმა უნდა, მინდა, რადგან მჭირდება. კაი, ეხლა ეს სოფლელები როგორღაც აი იქ უნდა ჩავიყვანოთ, მაგრამ არა უშავს ჩავიყვან, რა პრობლემა. ძნელი იქნება, მაგრამ ჩავიყვან. კაი, ეღონთ ეს უნდა მოკვდეს სამწუხაროდ. აუ, სოფლელიც კვდება. მაშინ მოგვიწევს რომ ამითი მოვკლათ და გაგვიფუჭდა ნაჯახი, მაგრამ არა უშავს ეხლა ეს შევწვათ და ჩავიყვანოთ სოფლელები დაბლა ფრთხილად, ოღონდ ფრთხილად. კაი, ჩავიყვან ყველას და მერე გეტყვით უკვე რა უნდა გავაკეთოთ. კაი მეგობრებო, უკვე მოვრჩი ფერმის გაკეთებას რკინის. მხოლოდ ის ხა დარჩა დაველოდო ღამეს, მოიცა. აქ ჩავალ ორ წამ. აი ესე დავდგათ. მარტო ის ხა დარჩა დაველოდოთ ღამეს და ზომბი მივიტყუოთ სოფლელებთან აი იქ, სადაც მერე დაჯდება იმაზე, ნავზე რა მოკლედ. კაი, აქ ესე სულ დავდგათ, ასე. ვსიო, ეგ არა, ფაქტიურად მოვრჩი უკვე. ზედმეტი ნივთები მოდი შევინახოთ. ეს ნახშირი რაც ავიღე აქ ჩავდოთ, ეს ავიღოთ და გადმოვდოთ აქ. ბარემ კარტოფილსაც შევწვავ და ესენი დავალაგოთ აქ. კაი, დავლოდოთ ახლა ღამეს. კარგით მეგობრებო, ვახ! როგორც ხედავთ უკვე დაღამდა და ზომბიც გაჩნდა და უკვე მკლავს, მაგრამ არ იცი ახლა სატყვარაში მივიტყვებ. მოდი, უფრო ახლოს. თან საჭმელსაც შევჭამ ახლა მოიცა. ცოტა მომიმატოს და აქ უნდა ჩავარდეს ეგ. დავკეტოთ ეხლა და დავკეტოთ მეთქი. შევჭამოთ ეს, რომ მოგვემატოს ცოტა და იგა. ჩაჯდა და გოლემიც გააჩინეს სოფლელებმა და ეხლა აქ გოლემი კვდება და რკინა უნდა ჩამოუშვას იქ და მერე რკინა მოვიდეს აი აქ. მოიცა? ნახოთ თუ ეგრე იქნება. კაი, გოლემი მოკვდა და ეგ ყველაფერი მუშაობს, რკინის ფერმაც გვაქვს და ჩათვალეთ რკინის ყველაფერი გვაქვს. კაი, ამაზე დაგემშვიდობებით. თუ მეგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის.